შროდიდან ყელიდან ამოდის სექსი, ჯიბეში გავდადე სექსი. ვიყი ხო გოგო შენ მე მიაგონი. 12 ბინა, 12 ბინა, სადმა პრინცესა ერთად მოქვილა. ვილა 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 ვილა. ჩვენზე თუ წერენ მაქსიმუმ შარაუთი მოდის. Bitch. მოგესალმებით. ხო თქვი მაგას სადმე ვიტყვი თქო. დავბრუნდით, დაგიბრუნდით. ისევ შემდეგი რეაქტით, ისევ იგივე ადგილიდან, იგივე სივრციდან, იგივე ძალღონით. ხო, და იქ რო დაგვიწერეს, რომ ის რო ქვე თქვენ ძალიან ლამაზები ხართ, მაგრამ სივრცე ლამაზი არ არისო. ჯერ ის ერთი ჩვენ სარემონტო საშუალებები კი არა, სამუშაოები მიმდინარეობს. და ეს არის პროფესიული სივრცე, სადაც პროფესიონალიზმი ჩქეფს, ასე რომ ნიჭის ზეიმი. და იცოდეთ რას ნიშნავს underground-ი. გავიგეთ? დღეს ისევ დავარეაქტებთ სამ ტრეკს. არა სიმღერას, ტრეკს. ტრეკს, აგე. კი, ვისწავლე. დიახ, ტრადიციულად დავწერთ ქულებს. პირველი რასაც დავარეაქტებთ, იქნება აი იმის ტრეკი. აი იქ რომ დაძვრება და რაღაცებს ასწორებს. და ეს იქნება ნოშ, ცუდი მაქვს ვაიბ და ანუ ეს არის პირველი რაც უნდა ვთქვა, ხო, ეს არ მომწონს. დანარჩენი ვნახოთ, არ მაქვს მოსმენილი მე, მაგრამ ეს არ მომწონს. იმიტომ რომ no. ცუდ კარგი აქვს ვაიბ. ცუდი არ აქვს. არ მოგისმენია. მე მომისმენია. მე არ მომისმენია მართლა. ვაფშე. მე ეს ტრეკი ყველანაირად მაქვს მოსმენილი და უმიქსავი, გადამიქსული, გადამიქსული, ახალი გადამიქსული და 90 ჯერ, მაგრამ არ მომბეზრდა. მე ვიქნები სუბიექტურად ობიექტური. და მიდი მიუშვი. აა და ფიტზე არის Q, ქუზი, სწორად ვამბობ. ქუზი. კუზი. ქუზი, ქუზი. Q. წავიდა. აი ერთ წამი, ერთ წამი. ტრეკი ძალიან ბევრჯერ მაქვს მოსმენილი, მაგრამ კლიპი არ მინახავს. მართლა. მართლა არ გინახავს? მართლა არ მინახავს. გენაცვალე აგე. ვა. აი იმენა ვითმინე. ერთ წამი ჩვენი ბრალია. მე გონია ცუდი მაქვს ვაიბ მე გონია ცუდი მაქვს ვაიბ მე გონია ცუდი მაქვს ვაიბ ერთად ვარ ვიქნებით ან იცი fly ერთად ვარ ვიქნებით ან იცი fly მე გონია ცუდი მაქვს ვაიბ მე გონია ცუდი მაქვს ვაიბ მე გონია ცუდი მაქვს ვაიბ ტრიალებს რაზე ეს ტრიპია fine ერთი ვარ ვიქნებით ან იცი fly მარტო ვარ უკვე მე რამდენი night ჯიკაში 50 გავურიე limes არ ვიცი საიდან ამდენი flames მაგრამ ის ვიცი რომ არა ხარ მარტო that's what s that's what s დილიდან მოდი მაქვს ასეთი vibe ტრიალებს დრეს vibe ტრიალებს რაც იყო გადავიტანე და მთელი დღე გადამაქეც მთელი დღე გადამაქეც არ ვიცი საიდან მოდიხარ დავფიქრობ ვარიანტებს დავფიქრობ ვარიანტებს გაგოა ყინული აისი მაგრამ მე მკიდია ჰა ჯიკაში 50 henny პირადი 50 Danny საქმეს მოგიდენ ხელი რატო დაიბენი ჯიკაში 50 henny პირადი 50 Danny საქმეს მანის უნდა ჰა საზამ მცირე ოდენი ჰა სკვადი ხო, რუსთაველებს არა გვაქვს კილო, მხოლოდ ესეთი. უ. ხო, და კიდე რაც არ გვიჭირს მაგარი მანქანებია. სულ. თუ მენეჯერა. ხო, აგე, აი იქ ლაინი ვერ გავიხსენე ზუსტად და იმიტომ არ წავიმღერე. ჩემების ბაზარი თუ არის თუ არ გჯერა ქენი რადგანი ჰა დანზე გაგასნა პენი ჰა დარჩა გულნატკენი ჰა ჯუქნი დრიპს ეს მუზიკა ქრის ვიგრძენი ვარ გასასწველი ჰა ვარ საღდენიან ბაზარში მეტი ვიდრე მაგათ ამბავში ბიჩი ფლოუ ანახარში შენი კარმა ვარ ზამთარში სეკრეტი მე მაქვს საფლავში კოვზას მიხედე ნაცარში უდაბნოზე ან ქვიშაში გველი მარე გაება ხაფანგში IL ამ თამაშში არსენალი ფუფს საცავში ენას ვინახავ ქარქაში ბევრზე მეტი ჩემ ასაკში. ვაუ, ისეთი ბაზრი აქვს ენა, რომ ნი დაი ბოგ ქარქაშის გარეშე იყოს. მიყვრია. გენაცვალე, კარგია. ნოშ, მოდი ერთად დავარეაქტოთ. ხო, მოგვიჯექი მართლაც. მოგვიჯექი არა, ჩაგვიჯექი. ხო. ეს გეთქვათ რა ჩავიცვები რაღაცა ისე. არა, ჩვენ ესე იგი ვართ. არ დავბრუნე მე კამერას ვერ. მოდი თავიდან ხო, დავიწყოთ. წამოდი აქ. კაი, ხო, ეგეც გინდა. ეხა მე გეტყვით ამის დამონტაჟების დუჟენიას რა. ეს ფონტი ერთი ნახევარი საათი ვსერჩევი. თვითონ ეს ფონტი. ეხლა პროფესიონალურად გადმიხილავთ ეს ყველაფერს. რო გამოცუმცულდი? ხო. და ეგ ნიშა მინდა რომ აი ეგ რაღაცა თიზერი რა შუაშია. ხო, აი ცუც აი ეს ნაბიჯების ის მინდა ნიშა მქონდეს რა პახოტკის. მოდელი მინდა ქებურიასი რო ვიყო და აი აქედან ვიწყები ტოქში რა. ხო, გიორგი. შენ რა გინდა? ჩვენ აქ ვართ. გიო ძმა, აქ გვიჟენია. პირატებში მოდი. დავიწყოთ. გიორგი. ერთად არ ვიქნებით ან იცი fly. ერთად არ ვიქნებით ან იცი fly. მე გონეს გონია ცუდი მაქვს. მე გონეს გონია ცუდი მაქვს. მე გონეს გონია ცუდი მაქვს vibe. დრიანებს რაზე ეს ტრიპია fine. ერთი ვერ ვიქნებით ან იცი fly. მარტო ვარ უკვე მე რამდენი night. ჯიკაში 50 გავურიე limes. არ ვიცი საიდან ამდენი flames, მაგრამ ის ვიცი რომ არა ხარ მარტო. That's what s. That's what s. დილიდან მოდი მაქვს ასეთი vibe, ტრიალებს ფრენს. Vibe ტრიალებს. რაც იყო გადავიტანე და მთელი დღე გადამაქეც. მთელი დღე გადამაქეც. არ ვიცი საიდან მოდიხარ, დავფიქრობ ვარიანტებს. დავფიქრობ ვარიანტებს. გაგოა ყინული აისი, მაგრამ მე მკიდია ჰა. ჯიკაში 50 Henny. პირადი 50 Danny. აი ეს ჩემი ფავორიტია, აი ეს გადასვლა და ეს როგორც იწყება. არ იცი მაგეებს რა ქვია. არა და რო ვწერდი აქ ვფიქრობდი რომ მეთქი ეს დებილობაა თქო და მერე ხო, აი ესეთ რაღაცებს რო ამბობს, იმიტომ ქვია ამ სიმღერას ცუდი მაქვს ვაიფო. ყველაფერი არ სწორად გონია. ვეზიზღები. პირადი 50 Danny. საით მასმანი სულ უნდა, ჰა. საზამთრიო დემი, ჰა. სკვადი ბეთოვენი, ჰა. წოდოდი ბიზნესმენი, ჰა. ჩემების ბაზარი თუ არის თუ არ ჯერ აქენი რადგანი, ჰა. დანზე გაგასნა კპენი, ჰა. დარჩა გულნატკენი, ჰა. ჯუქნი დრიპს ეს მუსიკა ქრის ვიგრძენი ვარ გასასვლელი, ჰა. ვარს აღდგენიან ბაზარში, მეტი ვიდრე მაგათ ამბავში. ბიჩი ფლოუ ანახარში, შენი კარმა ვარ ზამთარში, სეკრეტ თიმი მაქვს საფლავში, კოვზას მიხედე ნაცარში. მე როგორი ჭკვიანური ლაინები ჩაგიყრია ერთი უყურე. რომელი? ესენი ყველა ანუ ცოტა ხო კარგია, მაგრამ აქ წულადებს რა, უე ვარ. უდაბნოზეა ქვიშაში გველი მალე გაება ქაფაში აი ელ ამ თამაში ნაციონალი ფუ ხო და არ რო არ ვალაპარაკებთ, მაგიტო გონია რომ ცუდი აქვს ვაიბ. აუ, გადამიალე ძმა, აღარ მინდა. აი მე გავდებ, მე მეგობრები არ ვარ. No friends. No friends. აი აი მეხურებ, აი პირიქით, კარგი. შენ ჩაგიწერ დაჟე. კარგი რიპი და კარგი ვაიბი რომ მოდის, იმიტომ ავხორხოცდით ახლა. და ეს კიდე რეებს ლბაზე. ვაფშე ბევრზე მეტი ჩემ ასაკში შევქმენი პირობები, ჰა. მარტის ქალებს გამოყევი, ჰა. უდაბნოზე ვართ პირატები და დრიპი ჟონავს არის ველი, ჰა. დრიპი ჟონავს არის ველი, მარტის ქალებს გამოყევი. ჯიგაში 50 ჰენი. ესეც ძალიან კაია. საერთოდ ანუ გადასვლები მე მომწონს. კლიპი ხო ეხა ჩემი იდეა ჩემია და. კლიპი მაქვს. აუ, აუ, ეხლა წავიდა ასე და მეგოვინა. ერთი არა, ომი არ არის, ერთი იდეა გქონდა, იმიტომ რომ შენ მაშინაც მე დამეთანხმე, რომ მაგას მეც ვფიქრობდიო და სხვათა შორის ანას აქვს ძალიან მაგარი იდეები კლიპების ამბავში, იმიტომ რომ აი რაღაცა რომ მინდა რომ აი რაღაცა ახალი იდეა გავაძრო, ანასთან მივდივარ, ანა მეთქი რა ვქნა და მერე მეუბნება და მერე ვჩხუბობთ, რომ არა, არა, ეგ ჩემი მითხრიბული იყო, მე მინდოდა და ასე შევიდა. მაგრამ აქ მართლა დაემთხვა, უბრალოდ პროსტა შევახუტე და ეხლა ცემენ ხოლმე, ეხლაც მითხრეს, მოდი თორე ქცეებო და აი ესე მოვედი მეც რომ არ ვცემ. არ ამოჭრა როგორც დაგიძახე აი. აი გაჩერდი ეს ტრეკის ვაიბი კი არა, ისა ტრეკის რეაქტი კი არა, მეგობრების რეაქცია და ეს ვაფშე რა დასარეაქტებელია ეს ტიპი. შენ ჩვენ გვინდა. შენ ნუ ერევი. მარტის ქალებს გამოყევი დრიპი ჟონავს არის ველი მეგობრებს გონია სასე მაქვს თავი მე გავსე კარო და დოთის ეს სვეგ VVS კამერზე თვალებში ანათებს არ უნდა მიყუროს მანახა ბექ მილკშეიკი უკანა ეზოში აბრუნებს გოგოებს ყოველთვის მჭირდება სნეკ არ ჭირდება რჩევები სპონტანურ ცხოვრებას ხედავ და კამათელს მაგორებ ბლეკ jet lag თავი ტრიალებს პეტკავს ამ წამს ჩამოვედივარ რეისიდან და უკვე ტელეფონს ხედავს ხო იცი ცოტა მე მგავს ტანზე true ამ ბრენდავს იცვლის წამებში ამ ხასიათს მერე ეშლება როგორც ჯენგა ცოტა მე მგავს ცოტა მე მგავს ეს მეორე ტიპი ბენგერია. საყვარელია, მაგრამ რას აკეთებს? ანუ ფითად რატო ითვლება ეს? რა შვება? ბიტია ვაჟოსი და ვაფშე იდეა იყო ასეთი ტრეკის სტილის, რომ ვაჟოს უნდოდა რომ ესეთი ბიტი გაეკეთებინა და დავფიტოთ და კაი მეთქი. და ვაფშე რავი, ვაჟო ბევრად, ეს მეორე ტიპი ეხა ვინც იყო მაგარი ნიჭიერი არის რა, ეს კი, გადადით დააფოლოვეთ, პირველი ტიპი ვაფშე დაიკიდეთ. ხაზის აუ, ამას კაი, კაი, წადით, წადით, წადით ეხლა. ეს ჩემი რეაქცია ამას ნუ უსმენთ. ხო, ეს არა დაუბრუნდა? ხო, საერთოდ სხვათა შორის არ უნდოდა რომ დაგვერეაქტებინა, მაგრამ. ჩვენ არ გვადარდებს. რამდენადაც მიკერძოებულები და სუბიექტურები ვართ, იმდენადაც ობიექტურები ვართ და ყველაფერი ისე არის, როგორც ჩვენ გვინდა. მოკლედ, რავი, მე მაგალითად აუცილებლად ძალიან მშვენივრად მოусმენდი ამ ტრეკს, გავერთობოდი, ძალიან კარგ ვაიბსაც მომცემდა. ეგ ცუდი მაქვს ვაიბ, რატომაც თქვა ეგეც ხო გავიარეთ, რატომაც ქვია. პატიობთ. რა ვიცი, მე მგონი თქვენც უნდა მოусმინოთ, რავი, აბა რას აკეთებთ. და საერთოდ რისთვის ვარეაქტებთ, რომ თქვენც უნდა მოусმინოთ, აბა რა უნდა ვთქვა. აუცილებლად. კლიპი მომეწონა. კლიპი არის სუპერ. მანქანა მომეწონა, ქალაქი მომეწონა, ქალაქი. მონტაჟი მომეწონა, სტუდია? გადასვლები მომეწონა, სტუდიის აივანი მომეწონა. აივანი გვიყვარს. ყველაფერი მომეწონა. დავწეროთ მაშინ ქულები. 10 მონტაჟს, 10 ტრეკს, 10 ბიტს, აივანს. აივანს მე არ დავტოვებ 10-ის გარეშე. 10 გაგას. ხო ჩანს კლიპში. ხო, 10 გაგა. გაგას 50. იმიტომ რომ გაგა. 10 გაგას. ავერი, აი 10 ვაჟო თქვი, არ გვითხოვს ცალკე. არა ბითი. კაი, ვაჟოს ცალკე თქვათ ხო ჩანს. დავამატო რა ჩვენი 10 აივანს, 10 მიკროფონს, რომელიც ჩაიწერა. კამერას, კიბეებს, აქ გამოსასვლელად კიბეა. ლეპტოპს და აშ, მორჩა. მოიხსნა ყველა რეკორდი. აწი კი უნდა იცვალოთ, რომ ეს ხსნათ. იყავით. ხსენით. ქენით კი არა და აკეთეთ კარგი. არა, მართლა ძალიან კარგი ტრეკია, ობიექტურად. ვსო, ეხა გადავედით. ო, ეხა ამდენს ვერ გაცდება, ეხა ჩვენ აქ კამერებს და რაღაცებს ათაც არ დავუწერთ არც ერთ ვარიანტში, მაგრამ მოვუსმინოთ ეხა ამაფლექსის Rap Ambition. კაი, აბა ვნახოთ კლიპი. და ვინ იმუშავა, რა მოხდა ეგენიც ხო უნდა ვთქვათ, ხო გვასწავლე. არაფერიც არ წერია. როგორ არ წერია? ანუ ედიტი არის ომლეტის. მართლა ომლეტ ეხე. დავამატე ერთი ასო და გამოვიდა. გენაცვალე, კაი, წავიდა. გუჩის ფეხსაცმელზე მაქვს დაპაუზებული, აი ხუთი არტისტის ჰონორარი რო არის. აი ხა ამისთვის არ დაგიდია რამე, მენეჯერი რა გიყო? გოგო. მალე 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 შენ ხარ ვირთხა გუჩი შპანი. მივინა ტრეკი რო ესა იწყება. შენ ხარ ვირთხა, გუჩი შპანა. კარგია, მამა ფლექსი თავის ამპლუაშია. ფეშა ვლაფავ, მაგრამ მოგიწევს სატანა. მოდი ბიჭებს ვასწავლოთ ხელში აყვანა. მე გაბანა, ბებეტო მე ბაბანა. პრეგაბალა, ვუვუდუ მამაშტარა. შპილი შპილით მე მასახში გამატანა. შიდა მანიქენა. აი ხა როგორ ჩამეს მაინც არა, ყველა გავიგე ყველა სიტყვა, მაგრამ მამა პლანი, მამა თვითონ მარიუანა. ბიჭის ემლებს ხედავ სახეზე დანამა. მამა დონი პაბლო, მამა ჩე გევარა. ეხლა რა მჭირს ვიყავ სულ კარგი ბაღანა. ბახა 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 ბახა. ეს რა ჯანიმა, ეს რა ტანიმა. ბილის ორინე, დალი შარიმა, გო ჰამ ბარიმა. დილი დარიმა, ცუდი დარიმა, ხან კარგი დარიმა. თაღზე შარიმა, ზურგზე ფარიმა, სულ ავიტამე, სამას ხსნარიმა. კარგი თვალი მაქვს, მარიუანა, ვანა. მალე, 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 მალე. ვაუ, შესანიშნავი თანხვედრა ტრეკის, კლიპის და სიმღერის დასახელების. ჩაგერთო ის ქრისტი. ხო, ეხლა ვიღაცამ ხო უნდა შეითავსოს. ჩვენ ხო თანაბრად იმას ვშუქთ ხო, რიგ-რიგობით პატარა რა. ხო, პატარა. არ მეყო. მაგრამ კარგია. მაგრამ კარგია. ხო, ძალიან საღალისოა. უბრალოდ მამა ფლექსმა გადაწყვიტა გაჩილოს, აი ესე დაჯდეს. ხო. და იფლექსავს. და იფლექსავს. всё. კარგია, ანუ სიმართლე რო ვთქვა, ეხა ეს აი მამა ფლექსი ყველაზე მამა ფლექსური სად არისო ვინმე რომ მკითხოს ამ ტრეკს. ვეტყოდი. მე 8 8 13 13. არა, არა, აი ფლექსის პოინტში ამას ვეტყოდი და დანარჩენი ხო. ქულები დავწეროთ. რამსი მინდა. აი ხა ძალიან ვერ გავერთე ეხა ამ იმაზე. აი ლაინებზე გამეღიმა, გავიცინე. არა, მაგრამ 10 მე 10 ვუწერ. ესე იგი, მე ვუწერ 10 მამა ფლექს, 10 ფლექს, 10 გუჩის და 10 მირა. რომელიც კლიპში ბილიარდს თამაშობს. ხო, არა მარტო. 20 დავუწეროთ, 10 შენი, 10 ჩემი. ხო, ანუ მე დავუწერე ეს 40 ჩემი. 40 შენი. 80 ქულას 80 ქულას გამოვიდა. 80-ს დავამატოთ მთლიანად, როგორც პროდუქტ. კიდე 10 თუ მოიფიქრებ დაწერი 100 თუ არა და ბოკო. და ახლა გადავალთ. ხო, საშუალო არითმეტიკულის გამოყვანა არ და გავიწყდეთ, ეგ ხო გასწავლეთ. გაკვეთილები გავიაროთ. და ესე იგი, უნდა ითქვას, რომ ქართული ჰიპ-ჰოპში არ ვართ გათავამებულები ქალი არტისტებით. შესაბამისად, გვიჭირს. ჩვენ როგორც ქალების ქალებს არ გვეპატიებოდა, რომ არ დაგვერეაქთებინა ის, რავი, არ ვიცი, მე არავის არ ვუსმენ ვაფშე ქართველი, ანუ ქალს. საერთოდ. მე კი. მე არავის არც ვუსმენ, არც ვაღიარებ, ამიტომ ახლა დავარეაქთებთ ტაშიოს ქართველ underground არტისტს. ქალბატონს. ხო. ტრეკი არის ახალი, ჩვენ არ გვაქვს მოსმენილი და საერთოდ ტაშიო მხოლოდ რამდენიმე ხნის წინ აღმოვაჩინეთ. დავიწყოთ. წინ ქალები. შორიდან დავლანდე სულ ახალი გემოა და არაფერს არ გავს ნამდვილი ემოცია თუ ემოჯი თუ ბალახი დინგოს ისე ვაკრიალებ აღარ უნდათ თამაში როგორც მინდა ისეა ძალიან კიდია თამასა გვერდით ბიჭი აიქონ ერთიც არ გამაზა კანზე ნებულს საით არის მანახი ემატება პულსი გიყურებ და ანათებ აღარ მიდევს ყვავილები ჩემ ძველ ჩანთაში დილის ყავას გაურიე სიზმარი და ბალახი სვიგენებმა მომატარეს მთელი ქალაქი იგივე გზით თუ გივლია შენც გექნება ნანახი შენი ჰუდი დამაქ მოგენატრე და გამოვჩნდი დასაკრავი ზღვა მაქვს ერთ საათში აქ გაჩნდი არ ვარ ჰუდინი მაინც ყველაფერი გამოდის ტრიქები და ფოკუსები ჩვენთან მართლა არ მოდის ყველა შენი თავი შენშია რამდენ ყოველს დარგო დღეში შიგნით ვეძებე მე ზიანი შევაკეთე დავალაგე ფიქს დეკორაციებს უცვლიან ჩემი ენერგია წვიმად ქეში ყველა შენი თავი შენშია რამდენ ყოველს დარგო დღეში. ანგელოზების ჯარი მიცემს სიტყვები ფარად სიცივით ჩავითვლი ქეშლი მარავს მულტივერსი ჩემი ვარ როგორც ფარაონ ფეფისა ქოქოსი მართლა არის ფარაონ. უსასრულო ქვესთებში დამავიწყდა რას ვეძებ ქუჩის მხარეს ვიხედები თვალები მაქვს მაჩეტე პოლიგლოტი არ ვარ მაგრამ ვლაპარაკობ ფაქტებზე როკ პეპერ დანა აქ ვიტ პეპერ გავკეცე მაკვირდება ვიღაც სწავლობს ჩემგან იღებს კასეტებს ვერ დადგები გვერდით თუ შეეცადე და გამტესტე ბუნებით ვარ თუ წინ და სავით ვიცვლი ასეთებს გავაკეთებ ბრუნს არც კი დაგანახებ სად ცეცებს არ ვარ პოლიგლოტი ვფლობ ფაქტების ენას არ ჩანს ჰორიზონტის ტექსტ ეფარება გაქრიდა გამოჩნდის იცი რა არის, ის არის. ეხა ეს new school-ია? არა. ხო, old school-ის ისინი აქვს. თითქოს აი ხო? ექსპერიმენტია იგი. აჰა, ხო, მეთქი შევცდი. იმიტომ რომ აშკარად ის რა ქვია, აშკარად old school-ის vibe მოდის მე. აი, წაკითხვა რა, ეგ ბიტი არ ვიცი. მაგაში ვეღარ ვერკვევი, მე არ ვარ კომპეტენტური. რას ილუპრობ? ყველა შენი თავი შენშია რამდენ ყოველს დარგო დღეში შიგნით ვეძებე მე ზიანი შევაკეთე. როგორ ხვდები ხოლმე იცი new school-ია თუ old school-ი? Old school-ი თავს ესე მანქანა მემინავს. მართლა. ყველას თავის ტაქტიკა აქვს. და new school-ი უფრო აქეთ იქით. სტაბილურად. დეკორაციებს უცვლიან ჩემი ენერგია წვიმად ქეში ყველა შენი თავი შენშია რამდენ ყოველს დარგო დღეში. იცი რა არის, მე მომეწონა, კარგი ტრეკია, ის არის, ანუ შეკრული ტრეკია რა, მაგრამ მე ის უფრო მომეწონა პირველად რასაც მოусმინეთ. ეგ ბევრად უფრო კარგი იყო, ჩემთვის უფრო, ბევრად უფრო კარგი იყო თუ ცუდი, მაგას ვერ განცდობ, რომ მე ხო, მე იმას უფრო მოვუსმენდი ხოლმე რა. ეს ცოტა ისეთია, მძიმე და საერთოდ ხო ცოტა მძიმეა, კარგია. ანუ კარგია? კარგია, კარგია. ცოტა ძალიან ცოტა. არა, ზოგადად სიმძიმე კარგია. სიმძიმე კარგია. ხო. აქ შეგიძლია მე ლოადინგი დაადო. ამას დავამალავ ეგ. ჩემზე ტესტა ყველაფერი. რისი თქმა გინდოდა? დავწეროთ ქულები თუ არ გვაქვს. ხო, დავწეროთ ქულები. ესე იგი, წარმატებები ტაშიოს აუცილებლად. მე ვფიქრობ, რომ. ქალებმაც უნდა ამოვიღოთ ხმა. რადგან ჩვენ მოვართ რეპ ინდუსტრიაში ხო, და იმიტომ რომ შიოს უსმინეთ. Yes. სხვა გზა მაინც არ გაგვაქვს არავინ არავინ. მაგრამ დაშიაც კარგია. ამიტომ თამამად შეგიძლიათ უსმინოთ. დავწეროთ ქულუ. ქულება. 10. 10 მეც. და 10 იმიტომ რომ ქალია უბრალოდ. ვიტყოდით ეს სექსისტები. სექსისტობა რა შუაში? აჰა, 30 ქალები წინ! 30 ქულა დაშიოს. ვაიმე! ნახეთ არა თემატურიზე დამაცვია და მართლა ახლა მივხვდი. არა რა სექსისტობა კაცო რა რა შუაშია ეგ, მაგრამ ქალები წინ ყოველთვის პირველები. უ! და საერთოდ დედამიწაც ქალია. ამით დაგემშვიდობებით. მადლობა ნარნაროს. უ!